problemebi, romelic azuhebs tbilisebs, aktualuri temebi da shekitkhobi, romlebzets pasughs ushualot sakhmelnipo mokheleebi gasseven. Ra khteboda, ra khteba da ra mokhteba tbilisshi. Talk show Tbilisi's Droid. Eka Webkhvadzestan ertat. Talk show. Ამშვიდობის პირდაპირ ეთერშია გადაცემა თბილისის დროით. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ თბილისის მერის მოადგილე ნინა ხატისკაცი. Რა ხდებოდა, რა ხდება და რა მოხდება თბილისში? Talk show თბილისის დროით. ეკა ვებხვაძესთან ერთად. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ ეთერშია გადაცემა თბილისის დროით მე ეკა ვებხვაძე გახლავართ და ნინა ხატისკაცი თბილისის მერის მოადგილე როგორც გითხარით არის დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი მსმენელებს შევახსენებ ჩვენი ტელეფონის ნომრებს 2092-1188 2092-1189 შეგიძლიათ დარეკოთ ამ ნომრებზე და თუ კი რაიმე შეკითხვა გაგიჩნდებათ ჩვენს დღევანდელ სტუმართან რა თქმა უნდა შეგიძლიათ დაასვათ ეს კითხვები პირდაპირ ეთერში ქალბატონ ნინა მოგესალმებით მოგესალმებით და მივესალმები რადიო მსმენელს დიდი მადლობა მოგზანებისთვის ალბათ რამდენიმე საკითხზე დღეს ვისაუბრებთ ეთერში რა თქმა უნდა დაგროვდა თემები რაც ჩვენს გვაინტერესებს და სავარაუდოდ მსმენელებსაც მაგრამ დღევანდელი დღით მინდა რომ დავიწყოთ დღეს თქვენ ბრიფინგი გამართეთ გაბუნიასთან ერთად ნაძალადევის რაიონის გამგებელთან ერთად იქ იყო პრობლემა როგორც ის ზღვის უბნის მოსახლეობის საკითხთან დაკავშირებით მოდით უფრო კონკრეტულად რომ მიცხრათ რაში იყო საქმე და მე ვიმედოვნებ რომ ალბათ მსმენელებსაც აინტერესებთ ეს თემა დღეს არ დაწყებულა მარტივი თემა ნამდვილად არ არის. საკმაოდ რთული თემა არის. წარმოიდგინეთ ორი ჯგუფი ადამიანებისა. ადამიანები, რომლებიც რომლებსაც საკუთრებაში აქვთ ქონება, საცხოვრებელი ბინები, მაგრამ ვერ შედიან იქ და თავად ცხოვრობენ ნაქირავებში და არანაკლებ მძიმე მდგომარეობაში და მეორე ჯგუფი ადამიანებისა. ეგრეთ წოდებული შეჭრილები, შეჭრილებს ვეძახით ადამიანებს, რომლებიც უკანონოდ იკავებენ ტერიტორიას. ადამიანები, რომლებიც წლების წინ შევიდნენ ამ კონკრეტულ შენობებში და ეს არის ზღვის უბნის 204, 205, 225 და 226 კორპუსები, 4 კორპუსია და დაახლოებით 13 წლის წინ, ანუ რომ 13 წლის წინ შარე შეჭრილები ეს ადამიანები 13 წლის უფრო სწორედ დიახ 13 წლის წინ შეიჭრნენ ეს ადამიანები ამ ფარზე, თუმცა მანამდე ჯერ კიდევ 1993 წელს ამ 4 კორპუსში მეტრომ შენის თანამშრომლებს კანონიერ მფლობელობაში გადაეცათ სწორედ ეს ტერიტორიები, ეს შენობები და ბინები ამ კონკრეტულ 4 კორპუსში. ანუ ეს იყო გაცილებით ადრე, 9 წლით ადრე იმ დრომდე, ვიდრე ეს ადამიანები დღეს იქ მყოფი ადამიანები შეიჭრებოდნენ. თუმცა ის ბინები, რომლებიც მათ გადაეცათ, არისო იმ თავის დროზე მეტრო მშენის თანამშრომლებს, როდესაც გადაეცათ, არისო იმ კონდიციამდე, სადაც ცხოვრება შეიძლებოდა. შემდგომში, როდესაც შეიჭრნენ ადამიანები, მათ დახარჯეს იქ ფული, გააკეთეს გარკვეული სარემონტო სამუშაოები. ეს ადამიანები არიან, თქვათ, თუ ვინ? აქ ყველა კატეგორიის ადამიანია, რეგიონიდან ჩამოსული ადამიანი, სხვადასხვა სოციალური მდგომარეობის გამო წამოსული ადამიანი, გაყოფილი ოჯახები და ასე შემდეგ. მე თქვენ შეგახსენებთ, დღეს 400-მდე, დაახლოებით 400 ობიექტია, სადაც შეჭრილი ადამიანები არიან და 10000-ზე გაცილებით მეტი ადამიანი დღეს არის სწორედ უკანონოდ დაკავებული აქვს მოკავებული და ამ ადამიანებს მგონი არიან უფრო სოციალურად დაუცველები. იცით როგორ არის ვერ ვიტყვი რომ ყველა არის სოციალურად დაუცველი. ძალიან ბევრი ძალიან ძიმე მდგომარეობაში მყოფი ადამიანი. მე ახლა მხოლოდ ზღვის უბანზე არ ვლაპარაკობ. ზოგადად შეჭრილ ადამიანებთან მიმართებაში. თუმცა მინდა გითხრათ რომ არსებობენ და არიან ისეთი ადამიანები რომლებსაც აქვთ ქონებაც ჰექტრობით და ათასობით და 10000 კვადრატული მიწაც აქვს შემოსავალიც აქვს თქვა სხვადასხვა ტიპის შემოსავალი შესაძლოა ადამიანები საზღვარს კვეთავდნენ გადადიოდნენ რაღაც გარკვეული ტიპის ვაჭრობას ან სხვა ტიპის სამეწარმეო საქმიანობას ეწეოდნენ მაგრამ ასეთი ადამიანები თავის დროზე თქვა დაიკავეს უკანონოდ მოიკავეს ტერიტორია და მათ იმედი აქვთ რომ ეს ტერიტორია მათ საკუთრებაში დაუკანონდებოდა ზღვის უბნის შემთხვევაში აქ ერთი რამ მინდა აღნიშნო ამ ადამიანებს რა ასე მწვავეთ ამ შეჭრილ ადამიანებს იმიტომ უდგათ ეს პრობლემა
რომად გააკეთეს იქ სარემონტო სამუშაოები და მნიშვნელოვანი თანხობრივად ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი დახარჯეს ბევრმა მათგანმა. თუმცა აქ უნდა აუცილებლად გავითვალისწინოთ ის, რომ როდესაც ეს ადამიანები აკეთებდნენ და ახორციელებდნენ ამ სარემონტო სამუშაოებს, მათ იცოდნენ, რომ ეს ბინები მათი არ იყო, ან საკუთრებაში არ იყო, მაგრამ ესენი უკანონოდ ჰქონდათ დაკავებული ეს ტერიტორიები და თითოეული მათგანი აცნობიერებდა, რომ ისინი სარემონტო სამუშაოებს ახორციელებდნენ ხვის საკუთრებაში. ხო, მაგრამ ნუ პირობებს იუმჯობესებდნენ, მოდით ესე ვთქვათ, რადგან იქ ცხოვრობდნენ. ხო, პირობებს იუმჯობესებდნენ. თუმცა სასამართლოში იყო ეს დავა უკვე განხილული და 2013 წელს სასამართლომ გამოიტანა განაჩენი და გადაწყვეტილება უკვე ძალაშია შესული, რომ მეტრომშენის თანამშრომლები კანონიერი მესაკუთრეები, მფლობელები არიან ამ ბინებისა და დაავალა ნაძალადების გამგეობას, როგორც სამართალ მემკვიდრეს, რომ დაეკანონებინა ისინი მფლობელობაში იყვნენ, იმიტომ რომ ისინი ექსპლუატაციაში, ეს ბინები ექსპლუატაციაში მაშინ არ იყო შესული. აი ჩვენ გვაქვს ძალიან ხშირად შემთხვევა, ბინას ყიდულობთ, მაგრამ მესაკუთრე ვერ ხვდებით, სანამ ის არ შევა ექსპლუატაციაში. ზუსტად ამგვარი სიტუაცია იყო და სასამართლომ დაავალა გამგეობას, რომ მათ დაერეგისტრირებინა და დაეკანონებინათ ეს ფართები მეტრომშენის თანამშრომლებისთვის. და ნაძალადების გამგეობამ 2013 წელს, 2013 წელს სწორედ ეს გააკეთა და დააკანონა. ანუ ვისიც იყო მათთვის? ვისიც იყო მეტრომშენის თანამშრომლები. რაც შეეხება იმ ხალხს, ვინც დღეს უკანონოდ არიან შეჭრები, მათ შესახებ კი ასე იმსჯელა, რომ დიახ, მართალია, მათ აქვთ ხარჯი გაწეული, მათ აქვთ რესურსი დახარჯული ამ კონკრეტულ შენობაში, თუმცა ეს რესურსი არ აღემატება და გაცილებით ნაკლებია იმ ფინანსური რაოდენობისა, ფინანსებისა, რომელიც მათ დაეხარჯებოდათ ქირით რომ ყოფილიყვნენ სადმე. ანუ ეს ქირაზე გაცილებით უფრო ნაკლები იყო. ამიტომ სასამართლომ სახელმწიფოს არც კომპენსაციაც, ანუ დახარჯული გაწეული ხარჯის კომპენსაციაც კი არ დაავალა. ანუ აქ იმის თქმა მინდა, რომ ხარჯი რომ გაცილებით დიდი ყოფილიყო დახარჯული რესურსი, ვიდრე ვთქვათ ადამიანი, რომელსაც საცხოვრისი არ აქვს და ქირი, ვთქვათ საცხოვრების სახლი არ აქვს და ქირით გადის, მაშინ სახელმწიფოს ასევე ექნებოდა ვალდებულება, რომ აენაზღაურებინა ის რესურსი, რომელიც დაიხარჯა. მაგრამ სასამართლომ იმსჯელა და თქვა, მართლაც რესურსი დახარჯულია, ფული დახარჯულია ამ ოჯახების მიერ, მაგრამ დიახ, მოცულობით ეს არ არის იმხელა, იმდენიც კი რამდენიც ქირისთვის იქნებოდა ამ წლების მანძილზე საჭირო. ანუ 13 წლის მანძილზე სახელმწიფო არ უნაზღაურებს ამას, ესე გამოდის, რაც სასამართლომ დაადგინა. აი კი ბატონო, აქამდე მივედით ის მსჯელობა, რომელიც აბსოლუტურად სრულიად წდება მუნიციპალიტეტის კომპეტენციაში. კი ბატონო, ერთი წუთით მოდით, მსმენელი გყავს და გავაგრძელოთ მერე, სადაც გაჩერდით იქ. და საუბარი გისმენთ საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისათვის გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. მე ქალბატონინო თანამოგი შეკითხვა. დიახ. ქალბატონინო, კი, მე შეჭრილი ვარ, მე კი არა 20 კაცი შეჭრილები ვარ. როცა რომ ამ კორპუსს სლიდნენ, დიდ დიღობში სლიდნენ, და ჩვენ არ დავაშლევინეთ ამ კორპუსს. გესმით? დიახ. არ დავაშლევინეთ. გავაკეთეთ, ჩავალაგეთ ყველა სიმკარები, კიბეები, სულ ყველაფერი, ეზო კავამწვანე, შევიყვანი ყველა კომუნიკაცია. ეს რომელ კორპუსზე საუბრობთ უკაცრავად? რომელი კორპუსია, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ? 27-ზე. დიღომში ამბობთ. 27-ზე, სიცოცხლებაზოიანი უნდა ყოფილიყო, ორი სადარბაზო დამთავრდა, მე-6, მე-7, მე-4, მე-5 სადარბაზო, 5 საფულის დონეზე შეჭერდა და ეგ იყო ლეგა. მხოლოდ ცარიელა ჩონჩკი კედლები იყო და იმასაც შლიდნე ხალხი, ვიღაცა უცხო მანქანები იყვნენ კრანები და მიქონდათ და მე ზოდელოვას მიუმართეთ და ზოდელოვას უკითხების აღწერებით გააკეთებთ. კი ბატონო, მაგრამ ეს იყო მერიის ბალანზე და თურმე 2014 წელს უკვე მერიის ბალანზე აღარ არის. ყველა დოკუმენტი მაქვს. ვის ბალანზეა, თუ შეიძლება რომ ითხრათ, ვის ბალანზეა შენობა? ეს გამიტა ბატონო, მომწერეს კონების მართლამდე იურიდიულმა სამსახურმა, თითქოს 2014-დან აღარ არსებობს აბსოლუტური მუნიციპალიტეტის გაკარგულებაში რა ეს ჩავთო ბალანსი და ვესია ისევ არ გაწერეს, თუ ვინმეს გადაეცა ან რა ვიცი გაყიდეს, არაფერს არაფერი არ წერია. გამიტერეს 2014 წელს ამ ბრძანების მიხედვით უკვე თვითმართველი ორგანოს მუნიციპალიტეტს აღარ არის.
Concretul a ceicerii adamiani, tundat ce este avat oni romeli sambobsru sa cu treba si arag da tavizor de șevid, ne nam șenoba și da șenoba. Nu vreau să șenoba țari hoi, ha concretul a tkoira cu ce se sambobsru ma ziarari sa ubar. Alian znelia, ai am concretul șem tkova, ze am bat oni concretul șem tkova, ze sa ubar. Imi tom rom, rode sa ci sini șevid, ne nim șenoba și bis balans de ego, tutuit martol balans de ego. Ra, რა სტატუსით შევიდნენ ისინი? Ამ წლების მანძილზე რა შეიცვალა, თუ შეიცვალა, ანუ რეალურად მას პასუხი არ აქვს ამასთან მიმართებაში და მეც ვერ უპასუხობ და რატომ მიგდეთ? 2014 წლიდან აღარ არის მუნიციპალიტეტის ბალანსზე გამოდის, რომ მანამდე იყო, არ ვიცი. Კი, მესმის, მაგრამ ამაზე მსჯელობა ძალიან ძნელია, მე თუ კონკრეტული ინფორმაცია არ მექნება. Რა თქმა უნდა, ალბათ უნდა მოგმართოთ. აი, ერთი რამ არის, სწორედ ამაშია საქმე. როდესაც ჩვენ საუბრობთ ჩეჭრილებზე, აქ მერიის ფუნქცია პრაქტიკულად არის შეზღუდული. ნახეთ როგორ არის. Tu numeri sa cutreba arari concretului șenoba. Ar să băb șenoba, am șenoba schavs me patrone, dar arian adamiane biromle bici ce vidne șenoba și. Es aris absoluturat damu ukidebeli merizgan, orm hares șoris dava. Es orm hares șoris dava. Șeidzile baihos, erzo, dacă erzo pireps șoris dava, es șeile baihos, sahamț epos, economici sa ministrosa, dacă erzo pireps șoris dava. Balansețaris. Balansețaris. Magram, es aris conebrivi dava. Რა შეიძლება მერიის მონაწილეობას ამაში? Მერიის მოტივაცია აქ არის ერთადერთი და აი ზღვის უბანზე სწორედ ამაშია საუბარი. Ის რამ სასამართლომ გადაწყვიტა, ეს სასამართლოს კომპეტენცია და მეტი არ არის. Კი ბატონო, რეკლამა გვაქვს, ხალხო, რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ ამ თემას და კი ბატონო, ესე რომ ალბათ ფენელებს დაგვირეკავენ თუმად რომ ვინმე ეს პრობლემა აწუხებს, დაგველოდეთ ორ წუთში დაუბრუნდებით. Რა ხდებოდა? Რა ხდება? Და რა მოხდება თბილისში? Talk show Tbilisi's Droid. Eka webkhodze stan ertat. Talk show Tbilisi's Droid. Ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ნინა ხატისკაცი თბილისის მერის მოადგილე გახლავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი ჩვენ საუბრობთ აი ადამიანებზე შეჭრილებზე აი ბინებზე და უკანონებელ ბინებზე კონკრეტულად ზღვისუბნის მოსახლეობის საკითხს განვიხილავდით და ჩვენ მსმენელებიც რეკავდნენ სხვათა შორის არიან ბევრი ადამიანი ამ მსგავსი ვისაც ეს პრობლემა აწუხებს მსმენელი ყავს ქალბინა მოდით მოусმინოთ კიდევ და გავაგრძელოთ შემდეგ საუბარი გისმენთ საღამშვიდობის ვამარჯობათ, კალბათ მეგა. მიისალებით კენს თომასთან ეს კითხვა მას კალბათ თინასთან. კალბათ ნინო, ახლა ყველა ტრაბახობდა იმასთან დაკავშირებით, რომ ქალაქის მერიამ დაზოგა 158 მილიონი რის დაზოგის შემდეგაც დააბრუნა ეს თანხა უკან ბიუჯეტში და აიღეს ამასთან დაკავშირებით პრემია. ესე იგი ჩვენ გამოგვივიდა, რომ მიიღეთ მერი ეკონომისტი, რომელიც მუშაობს ეკონომისტის და არა მოსახლეობის კეთილდღეობისთვის და როცა ამ ხელა პრობლემები გვაქვს, აგერთ თბილისში ჩამოგვიქცა და ონლაინ რეჟიმის ნალექმზომები თურმე 5 მილიონზე მეტი აჭდება, რომ ეგეთ სტრატეგიულ ადგილებში დავაყენოთ სახიფათოში. რასთან დაკავშირებით დაიზოგა ეს 158 მილიონი? რა იყო, ზეწოლა იყო? თუ ბროუთაი ჩვენ და სამწუხაროდ რასაც ნაციონალები აპიარებენ, უნიათობა დღევანდელი ხელისუფლებისა, რომელიც არ არის მზად იმისთვის, რომ სახელმწიფოში საქმეები აკეთებს. მიუხედავად ამისა, რომ ამდენი პრობლემები გვაქვს და შეგვიძლია ეს ტოლვები თავიანთ რეგიონებში დაგვესაქმებინა, ჩაგვესახლებინა იმ 158 მილიონთა ყველა თბილისში არ გაგვეფინა. კარგით, დიდი მადლობა ზარეს. შეგიძლიათ უპასუხოთ. რამდენიმე თემა იყო, უბრალოდ მე არ ვიცი რა დაზოგილ თანხებზე საუბრობს. აქ თუ საუბარი არის რას აკეთებს თბილისის მერია ამ პრობლემების მოსაგვარებლად, რომელზეც ახლა დღეს ვლაპარაკობდით, მე შემიძლია ძალიან ცვლად და მოკლედაც ვლაპარაკო, ოღონ ძალიან ვრცელია ის ნუსხა, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, როგორც ზრუნავთ იგივე ამ სოციალურად დაუცველებზე, როგორც ზრუნავთ შეჭრილებზე და სხვადასხვა ტიპის ჯგუფებზე, მათ შორის იგივე მიზნობრივი სოციალური და ჯანდაცვითი პროექტები იმდენად უპრეცედენტოდ ბევრია დაწყებული კონკრეტული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისგან და ასე შემდეგ, შეიძლება ამაზე ვისაუბროთ. რა შეიძლება მე არ ვიცი აქ პრემიაც ახსენეს და ეს მუდმივად ასე ვთქვათ თემა არის, ხაზგასმით მინდა აღვნიშნო კიდევ ერთხელ. ნამდვილად ის თანხა,
Machoris premia lurit, romilsat stanam shomlebi, repen sam tueshi ertel. Tavis sahel paso gana coze damatebit. Arzis minimumi racheleba imadamiane mamiron, romlebit dredarame mushauben martlazda, cemi arzerti tanam shomeli sahshi, tertmen de tormet satam de arzasula. Imi satuis oretrum es proiecte began horcieldes. Da, tkwa, ai magalitat echla, sul male, ortueshi da sruldeba, oras ormuzkaciani. Oras ormuz piris tuis sat xovri to socialuri tavshe sapari romelit chaa natsules Moskovis prospekt zarse bultroebi tavshe sapar sadats karvebshi arian adamianebi da angorira martlats ar gaketebula es ikneba sakmaut magali donis datsesebuleba sadats iknebian socialuri mushakebi da qvela is komponenti uzrunulqopili ikneba rat saciroa sakmaut mzime kontingentistvis garda amisa xeurxevshi uko shendeba 60 16 ოჯახზე ასეთივე ასეთივე არ თავშესაფრისგან განსხვავებით ეს იქნება საცხოვრისი ოჯახებისთვის თავშესაფარი თუ არის ვთქვათ თუნდაც ინდივიდუალურად ადამიანისთვის და ეს არ არის საოჯახო ტიპის უფრო არის სწორედაც თავშესაფარი ეს არის ოჯახებისთვის განკუთვნილი სივრცე ანუ 76 ოჯახისთვის იქნება ეს სივრცე და სწორედ ზღვის უბნის და ისანში ჰოსპიტალის ტერიტორიაზე მცხოვრებს შეჭრილ ადამიანებს მოხმარდება. გარდა ამისა მიმდინარეობს სხვა ადგილის იდენტიფიცირებაც. Ამ უკანასკნელ დღეებში გაჟღერდა რომ იმ ორხევის მშენებლობა შეექმნა გარკვეული პრობლემები, იმიტომ რომ მიმდებარე ტერიტორიაზე საჯელახსრობის და პრობაციის სამინისტროს გეგმაში აქვს ააშენოს ასე ვთქვათ ერთ-ერთი ობიექტი, თუმცა დღეს ჩვენ აქტიურად მუშაობთ, რამდენიმე დღის წინ მერთან ერთად და მინისტრთან ერთად ვიყავით გასულები ადგილზე და ჩვენ ეკონომიკის მართვის სააგენტო აქტიურად მუშაობს იმაზე რომ ჩავანაცვლოთ ტერიტორია და ჩვენ დამატებით ტერიტორიებსაც მოვიძიებთ, მათ შორის თუ ჩანაცვლება მოხდება ამ ტერიტორიის მიმდებარედ მოხდება განვითარება, რომ ასეთი საცხოვრისები დაკმაყოფილებული იყოს ყველა ის ადამიანი, რომელსაც არ აქვს ოჯახს, არ აქვს უნარი და შესაძლებლობა, რომ თავად უზრუნველყო საკუთარი თავისთვის ეს პირობები, საცხოვრებელი პირობები. Სხვა შემთხვევაში ვთქვათ იმ შემთხვევაში თუ ოჯახს გამოუჩნდება რა თქმა უნდა შესაძლებლობა იშოვიან სამსახურს მიიღებენ ვთქვათ გარკვეულ ასე ვთქვათ ქონებას და ასე შემდეგ რა თქმა უნდა ისინ დატოვებენ ამ საცხოვრის და სხვა ადამიანები შევლენ მათ ეს ზღვის უბნის მოსახლეობის ამ შემთხვევაში ორხევის მშენებლობა ახლა სწორედ ზღვის უბნის და ისანში ჰოსპიტალში შეჭრილი ადამიანებისთვის შენდება ეს არის განკარგულება რომელიც უკვე მთავრობამ თბილისის მთავრობამ მიიღო რომლის მიხედვითაც ჩვენ ავიღეთ ვალდებულება რომ ზღვის უბანში მცხოვრებ ადამიანებს ჩვენ გავიყვანთ ქირით გავითვალი ვითვალისწინებთ რა მათ ძალიან ძიმე მდგომარეობას და მე შევდივარ პირადად მათ მდგომარეობაში და ყველა ჩვენგანი ვაცნობიერებთ ამ პრობლემას მაგრამ მეორეს მხრივ როცა ორ მხარეს შორის არის დავა და როდესაც საკუთრების თემას ეხება საკითხი და როდესაც სასამართლოს გადაწყვეტილებას ახეზე გოგ ჩვენთვის მერიისთვის სხვა ალტერნატივა არ არსებობს. ჩვენ ვაკეთებთ მაქსიმუმს, თქვენ მეორეა დაძაბულობა იყო, მაგრამ ვაკეთებთ მაქსიმუმს იმისათვის, რომ ადამიანები, რომლებსაც ალტერნატივა არ გააჩნიათ, ქუჩაში არ დარჩნენ. ამისათვის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ. ამ ეტაპზე, სწორედ ამის გამო მოხდა ამ განკარგულების მიღება, სადაც შავი თეთრზე წერია, რომ ჩვენ მერია ვიღებთ ვალდებულებას, რომ გავიყვანოთ ისინი ქირით დღესვე. ისინი ვისაც არ აქვთ ალტერნატიული საცხოვრებელი და როგორც კი დასრულდება ორხევის მშენებლობა, ისინი გადავიყვანოთ იქ საცხოვრებლად. ამ ეტაპზე ჩემი ინფორმაციით 21 ოჯახია უკვე გაყვანილი, ნაძალადევის გამგებელმა ამ მუშაობით უკვე მოახერხა 21 ოჯახის გაყვანა და მიდის კიდევ 15 ოჯახთან მოლაპარაკება, 15-მა ოჯახმა უკვე მოგმართა ასევე თხოვნით გამოყვანის. ანუ თემა ადამიანები აცნობიერებენ, რომ მათ საკუთრებაში არ არის და მოდით ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ სახელმწიფოზე, სადაც კერძო საკუთრება უზენაესი არის და უნდა იყოს კიდე. ჩვენ ხშირად გვიმსჯელია წლების მანძილზე იმაზე, რომ პრობლემა ხო არ ექნება საკუთრებას, ხელყოფა ხო არ ხდება საკუთრების სახელმწიფოს მხრიდან ან ნებისმიერ სხვა თქვათ ძალების მხრიდან. აქ ჩვენ პირველ რიგში უნდა ვიყოთ კანონის დამცველები და რაც არ უნდა მესმოდეს ამ ადამიანებს, რომლებიც მძიმე მდგომარეობაში არიან და წლების მანძილზე გარკვეული რესურსის დახარჯეს იმისათვის, რომ კეთილმოეწყოთ ეს კონკრეტული საცხოვრებლები, ისინი მიუხედავად ყველაფრისა მესაკუთრები არ არიან. გამგეობა ამ შემთხვევაში თბილისის მერია აკეთებს იმაზე მეც, რაც მას ევალება. მე პირდაპირ გეტყვით, რა ევალება თბილისის მერიას. თბილისის მერიას ევალება
უსახკაროთა თავშესაფრით თავშესაფრით უზრუნველყოფა. ჩვენ არსად არ გვიწერია რომ საცხოვრისებში უნდა შევი საცხოვრებელი პირობები თავშესაფარი უნდა მიუჩინოთ ადამიანს რომელიც არის უსახკარო და ასევე მათი რეგისტრაცია უნდა გავაკეთოთ. ნახეთ რასთან გვაქვს საქმე. უსახკაროები არიან ადამიანები რომელთა სახლი არ აქვთ. ეს ადამიანები დღესდღეობით არიან შეჭრილები. ვაცნობიერებთ რომ ხვალ შეიძლება მათ პრობლემა დაუდგეთ. მათი გამოსახლების კომპეტენცია მერიას რა თქმა უნდა არა აქვს. აქ ორი მხარე არის და ორი მხარე დაუდგეთ. სასამართლოს დადგენილებით ხდება ეს. სასამართლოს გადაწყვეტილებით ხდება და შემდგომ აღასრულებს უკვე შესაბამისი ძალოვანი უწყებები რომლებიც ჩვენ დამეთანხმებით რომ არც ერთი არ ვართ. ჩვენ წინასწარ ვითვალისწინებთ ამ ძიმე მდგომარეობას და უკვე დააწყებული გვაქვს მუშაობა და ეს მუშაობა დაწყებულია აგვისტოდან. ნაძალადების გამგებელი ამ კონკრეტულ ოჯახებთან აგვისტოდან მუშაობს და სულ ცოტა ხანში, ვთქვათ, ეს ციფრი უკვე 36-მდე ავა. იმ ოჯახების რაოდენობა, რომლებიც ნაწილი უკვე გამოსახლებულია და ქირით არის გაყანილი. არის, ვთქვათ, ოჯახები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან, ვთქვათ, იგივე მერის ამ გადაწყვეტილებას მათთან. რა კომუნიკაცია გაქვთ ან რა? და ამიტომაც არის ეს თემა პრობლემური რომ არიან მოწინააღმდეგეებიც ის ოჯახები რომლებიც დარჩნენ და არაპინებენ ამ შენობის დატოვებას. რაც შეეხება მერიის გადაწყვეტილებას, აქ ვერ ვიტყვი რომ ეს მერიის გადაწყვეტილება, თუმცა მერიის გადაწყვეტილება არის შემდეგი. შეჭრილ ზღვისუბნის ამ ოთხ კორპუსში შეჭრილმა ადამიანებმა მომართეს მერიას გამგეობას და ითხოვეს იმ აქტის გაბათილება, ანუ არარა ცნობა, რომლის საფუძველზეც მეტრომშენის თანამშრომლებს დაუკანონდათ ეს კონკრეტული ფაქტები. ანუ სასამართლო აქტის. სასამართლომ გადაწყვიტა, რომ მეტრომშენის კანონიერი მფლობელები, მართლაც კანონიერი მფლობელები არიან და ასე ვთქვათ, დაავალა გამგეობას, რომ ისინი დაერეგისტრირებინა, იმიტომ რომ თავის დროზე 93 წელს სწორედ გამგეობას ჰქონდა ეს უფლებამოსილება. შესაბამისად, გამგეობა 2013 წელს, როგორც სამართალ მემკვიდრე იმ ძველი გამგეობისა, დაუკანონა მათ ეს ფართები. შესაბამისად, დღესდღეობით, აი რაც ერთადერთი გადაწყვეტილება რაც დღესდღეობით მიიღო გამგეობამ არის ის, რომ იმსჯელა, რამდენად 2013 წლის გადაწყვეტილება იყო, რამდენად გამგეობა იყო უფლებამოსილი, ასეთი აქტი გამოეცა და არანაირი საფუძველი არ ჰქონდა, რომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს აქტი ამ აქტის გამოცემის უფლებამოსილება გამგეობას არ ჰქონდა. შესაბამისად, ის აქტი ძალაში დატოვა და თქვა, რომ ეს მიიღებული გადაწყვეტილება დაკანონების შესახებ არარა აქტი არ არის. ეს არის სამართლებრივი ნაწილი, რომელზეც რა თქმა უნდა შეიძლება დავა იყოს, მაგრამ ვერსად ვერ გავექცევით იმ ფაქტს, რომ არ შეიძლება, რომ ერთ ბინას ორი სხვადასხვა მესაკუთრე ყავდეს. აქედან გამომდინარე, მე ერთი მინდა ვთქვა, არც ერთი ზღვის უბნელი, რომელსაც წასასვლელი არ აქვს, არც ერთი ზღვის უბნელი, რომელსაც შემოსავალი არ აქვს და ისინი აქ ცხოვრობენ და არ შეუძლია უზრუნველყონ თავისი თავი ალტერნატიული საცხოვრისით და საცხოვრებელით, არ დარჩებიან ღია ცისქვეშ. ეს ბატონო, რა შეიძლება მოდით, ორი წუთი გრჩება გადაცემის დასრულებამდე და იქნებ აი ჰოსპიტალზეც მითხრათ, იგივე მდგომარეობაა, როგორც ვიცი აქაც და ზოგადად რომ ჩავატიოთ მაინც ამ ორ წუთში პასუხი აი შეჭრილებთან დაკავშირებით სხვა კორპუსებშიც და არის ასეთი უამრავი, აგერ ბატონმაც დარეკა, მსგავსი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული, სწავლობთ ამას ეტაპობრივად თუ როგორ გაგრძელდება. შექმნილი არის უწყებათოს შორისი სამუშაო ჯგუფი პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით, რომ აი ეს თვითნებურად შეჭრილი პირების გამოსახლების პროცესი იყოს რაც შეიძლება უმტკივნეულო და ისინი არ დარჩნენ ღია ცისქვეშ. ამ კომისიას, ამ სამუშაო ჯგუფს მერია უწევს კოორდინაციას. ჩვენ ახლა გეგმავთ, რომ ეს ჯგუფი, ასე ვთქვათ, უფრო მუდმივ მოქმედი გავხადოთ და უფრო მეტიც. ჩვენ დავიწყეთ მუშაობა ბაზებზე, ამ შეჭრილი ადამიანების ბაზებზე. სწავლობთ ყველა ინფორმაციას მათ შესახებ, რადგანაც მოვახდინოთ მერე მათი კატეგორიებად დაყოფა, ვინ არის ყველაზე მძიმე მდგომარეობაში, ვინ ყველაზე პირველ რიგში და ასე შემდეგ. რა სხვა ფართი გააჩნია და ასე შემდეგ და უფრო მეტიც, რა თქმა უნდა, ობიექტი შეიძლება ბევრია, სადაც შეჭრილია, მაგრამ საჭიროება მათი გამოსახლების ყველგან ერთნაირი არ არის. იქ სადაც მესაკუთრე ყავს, იქ სადაც ადამიანები არიან, რომლებიც ასევე ქუჩაში არიან, რა თქმა უნდა, მათ ეჩქარება საკუთარ სახლებში დაბრუნება.
რაჩეხება ჰოსპიტალის თემას, ის ეკონომიკის სამინისტროს ბალანსია, თუმცა გადაცემულია ის დევნილთა სამინისტროსთვის და დევნილთა სამინისტრო უკვე გამოავლია ტენდერში გამარჯვებული კომპანია, რომელმაც სრულად უნდა გაარემონტოს და განაახლოს ეს შენობა და დევნილები უნდა დააკმაყოფილოს. დევნილთა სამინისტროს, რა თქმა უნდა, აქვს თავის კომპეტენცია, თავისი სამიზნე ჯგუფები და ის მუშაობს დევნილებს, ეს მისი კანონიერი, რა თქმა უნდა, უფლებაა და ვალდებულებაც არის. აქედან გამომდინარე, ამ შემთხვევაშიც მერია, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი დამხმარე და შუამავალი რგოლია, რომელიც ასევე კომუნიკაციაში არის დევნილთა სამინისტროსთან ერთად, ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად და იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად და მოსახლეობასთან, უხსნის მათ, რომ მერია არ დატოვებს ამ ადამიანებს ქუჩაში, თუ მათ წასასვლელი არ აქვთ. სხვა შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტრო, ანუ სახელმწიფოს ქონება და შეჭრილი ადამიანები, ეს ასე ვთქვათ, არიან ერთმანეთის პირისპირ და წესით და კანონით ესე ხდება. როდესაც კანონიერი მესაკუთრე ითხოვს შენობის დაცლას, უნდა მოვიდეს პოლიცია და უნდა გამოასახლოს ადამიანები. თითოეული ჩვენგანი, თითოეული ეს უწყება. აცნობიერებს იმ პასუხისმგებლობას, რაც გაგვაჩნია თითოეულ სახელმწიფო უწყებას, მათ შორის ადგილობრივ დონეზეც. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვაკეთებთ გაცილებით იმედზე მეც, ვიდრე ჩვენ კანონი გვავალდებულებს. ჩვენ თითოეულ ოჯახს ვესაუბრებით და მზად ვართ ინდივიდუალურადაც კი გაუფორმოთ დაპირებები. ეს გამოსახლებების სხვათა შორის ინახე, ძალიან ტკივნეული და ტრაგიკული გარკვეული შენობებიდან და ეს გამოყრა ხალხის, რაც ნამდვილად არასასიამოვნოა არც ერთი მხარისთვის ალბათ და მიდგომები მსგავსი თუ თქვათ რაღაცა. სწორედ იმის გამო, რომ არ გვინდა ჩვენ ასეთი მტკივნეული პროცესები დაიწყოს და ის სწორედ იმის გამო, რომ ჩვენ გვინდა რომ არგუმენტირებული გადაწყვეტილებები მივიღოთ. ის რომ ჩვენ ქირით გავიყვანთ ადამიანს, ის რომ ჩვენ შევასახლებთ კონკრეტულ ადგილას და დავხარჯავთ სახელმწიფო რესურსებს, ჩვენ უნდა გქონდეს ამისათვის საფუძველი. ადამიანებს, რომლებსაც ჩვენ გავიყვანთ ქირით, არ უნდა გქონდეთ ალტერნატიული ფართი, არ უნდა გქონდეთ ალტერნატიული სხვა შემოსავალი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ კიდევ უფრო მეტად წავახალისებთ ამ პროცესს და უბრალოდ ადამიანები გადაწყვეტავენ, ასე უფრო მარტივია, სადღაც მივალთ, დავსახლდებით და მეგრე სახელმწიფო გვიპატრონებს. კი ბატონო, გასაგები მთავარია, რომ გამოავლენთ და რაღაცა მონიტორინგი იქნება და ამაზე მუშაობა დაწყებულია. კი, ამაში ჩაბმული არის და ჩაბმული იქნებიან ბოლომდე, როგორც ომბუდსმენის ოფისი, ასევე ყველა ის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ამ სფეროში მუშაობს. ჩვენ კონსულტაციებიც გვაქვს ამ თემებზე, უფრო მეტიც, უახლოეს მომავალში ჩვენ კვლევას გვეგმავთ, რომ შევისწავლოთ შეჭრილთა პრობლემები, დავადგინოთ მიზეზები, რატომ დარჩნენ ისინი უსახლკაროდ, ეს მომავალში სახელმწიფოსაც და ჩვენს დაგვეხმარება პრევენცია მოახდინოთ ამგვარი ღონისძიებების. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, წარმატებები გისურვოთ. ალბათ გასაგებად ისაუბრა ქალბატონ ნინამ, თუ ვინმეს რამე პრობლემა გაქვთ ამ საკითხზე, რა თქმა უნდა შეგიძლიათ მიმართოთ მერი სამსახურებს, იმ ბატონმა სა მგონი დატოვა აქ მისამართი და აუცილებლად შეერთმიანებენ და ჩაიწერენ. მე ჩავიწერა აუცილებლად მისამართს და გავარკვევ. კი ბატონო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მადლობა რომ გვისმენდით. ეს იყო თბილისის დროით, რომელსაც მე ეკავებ ხაზე უწყობოდი, გემშვიდობებით, ნახვამდის. პრობლემები, რომელიც აწუხებს თბილისელებს. აქტუალური თემები და შეკითხვები, რომლებზეც პასუხს უშუალოდ სახელმწიფო მოხელეები გასცემენ. რა ხდებოდა, რა ხდება და რა მოხდება თბილისში. ток-шоу «Тбилисис дроид». ЭКВ Подзестанет.